მუსიკა ვისაც აქ ჩართული ცოტა დაუწიოს. ოთახში უნდა მოვიყანე. აი ასე. დაგჭირდი და შევწამ. პირველს გადარჩა. ძალიან ძლიერ ძალიან დარდობდა უკვე. გაფუჭდებაო. Ой, ух ты, бахвала, пыш. А, что мне конда с этим, где я нахожу, где я говорю? Урука. Ламинга. А, ес. Როგორ მიყვარს? როგორ მიყვარს? რომელია კომბოსტია? ეს. სხვები? კიდა? აა, გასინჯული. თუ არის ვაფშე. ეს შეეული ზეო. აი, საუე წელი კომბოსტო. აა, ეევა. ძალიან მომწონს მო. მე ეს უფრო მომწონს. კომბოსტო? კი. დამითრია თმით. ეს რომელია იმპორტული? არა, ვაშინგტონი ქართულია. ჯიშია ვაშინგტონი უკუკოა და სულ ნა. მოდი ამჟურ ვაშინგტონი. ცხოვრების სამსამელარია. ა, ეს შენებურია ხო? უასანები არ გაქვს ნა. ეს ორლანი, ორლანი მარლაში. გახსენი ამ თავს მიდი. ვაშინგტონი. აბა პორტოხალი გასინჯეთ. მე ვერ თორა დავუშავე. მამა მამა. ზარდი. ისო პროვასა მე და პორტოხალი გასინჯო. ჯერ ვაშლიო. მე პორტოხალიო. მე გასინჯო. ისე იცი რა, ეს უკეთესი ყოფილი. აბასთან ძამა. მე არ ვიცი რა. მე თემა. მოდი აქ მოდი თოგუს. რა, მოდი ზარდი. სად მიიპარები გასო? სა. ეს უკეთესია. მე ყავა უთვის. აზიკო მოსული რაღაცა. ის რაშა გა გაიფინე. თდიას. ევა რასაკეთე? არა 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 კი.
ხა გამიჯერ თუ არა დაყრის ხა ვაი სამაგა მელა კომბოსტო სასწაული ხდება ის ბევრი სარკო სადან არსენი შეჩემია ოღონდ ამდენი და ჩემი არა ჰე ურია გასულ ახლა კრავიცა ო მაგარი გრემი ეს უარჯო ამას გლუასანს ურჩევნია კომბოსტოს ყველაზე იმენა თემა. ნუ ეს მე არ ვიცი ეს რო იყო. მაგრამ გატა. რა მე. ხელი ბავშვი ზაზო რა. გადაჩადი. არადა ცნობილია რომ საერთოდ პერაშკი რაც არის კარტოფილიანი მართულ მე კომბოსტოს გლიჯავს. Напилат рука багат, а? Мас мере укиждеби компостоян, да? Цоми цари за гемриели. ამე, ამე. ანუ მოდი რა დავარჭა. რა? იქით მიდი იმასთან, თორე ფოკუსი შეჯამს. შენ ორი ძალიან მიიღმართო, ხო? სამი. მიდი, მიდი, ეს ჩამ. ამა იე. აღარ გაიყო. ამას ასმუნდან ერთ ჩანს. ერთი კიდე მოუტანე, ხო. ეს ოღონდ აკორდი იქნება ჩემთვის. ვაშინგტონი. მომჟავო არომატული. Ну, репс, а из моего, а мне. На хамаш შევწამე. Чем икруасания есть? რა გემრიელა წამენი და ისოდე და ყველაზე მაგარი ისაი რომ ამდენი რაღაცა გაკეთდა და მე გადავარდნაზე დაღლილი არ ვარ რა მაგარია მართლაც და ძალა ერთობაში მისი დამსახურებაა ჩემი ფოკუსის ხო ფოკუსი დამსახურება არის ყველასი მაგრამ ის რომ ეს მოვიფიქრე უი რომ გიჯერმე აუ ეხა დაიწყო ამ შერჩევი თუ შენ არ გიყვარს ხო კომბოსტოთი ამ ხო უგემური ვარშია არ მიყვარს ვერ ვიტყვი უბრალოდ კარტოფილიანი გირჩევი ხო ო არადა თითქოს და ისე არის რომ დაჭდიო რასაც აუ ეს ვაშლი მე არაფერს არ ვარ მე შევჭამი მაგრამ რაღაცა გამოფიდული არაფერს გეღვამოს არა არა ხილი მინდა და ამერ თინა ჭერა. არის გინდა? არაფერი აღარ მინდა ტიპშო. ეს რა სასჯელს გას?
მე დავტოვე იკასთან საჭმელი მივეცი და მესმის იკას ყვირილი ნინი მოდი ევატირის რა ხდება ვეძახი თან ამ ფუნთუშებს მეკი ღვეძელები ამომაკ იმიდან ჟარონიდან ცხელი და რა იყო მეკი აი ჯერ დაიწყო ამ ტირილი ის იყო და იკა უფრო უმატებს ხო ნინი მოდი ბავშვი და გამაცია მეკი რაღაცა ანდანა გაიყარა რაღაცა და შემოდიდა აი ესე სისხლიუსია ასე და იმ წუთშია მივხვდიო დანა არ იყო და არაფერს არ შეარიყო მაგრამ ძალიან შემეშინდა ჯერ ვერ გავიგე ხუჯან მოსდიოდა თუ პირდა მე აი აქ ანუ თავი ესე აი ესე დაუჯახებია კბილი თავისით ჩაკბიჩა ეს ლოყა ეტყობა ისე მოსდიოდა სისხლისა კეთა ხო შემოდიდა ჩამოსვარა ხო ხოლე მეც ვერ მივხვდი და აკა ფეხებზანიშდა და უცებ მიარტყა და რათან მანძილიც ახლო იყო ან შორიდან კი არა ანუ თქვენოთ რო ისა არა დედა მაგიდა აუ შე მოიცა პერლე გავიტარე ვაიმე ეს აი და ვირასაკეთე მოიცა ეხა შაკრის დაყრაგვინდა კიდე ეს. ხათა შეხედავ გულს. დაო შაყო ხუთი. აი. ისე კი არ მოგეწონა ვაშტი. ძალიან ცუდი ვაშტი. შეეხლა. მე არაფერს გემოვალა. აი ასე თამაში ხო ეს. რაცა იყრება. ქაზეკონა ბევრი აზრი. ნახე იყონა. თან იკუნდა იჯდეს, თან უნდა ადეგი დაგაგნა დაჯიქტი. ეს წაიღე ბოშე. ნამე. ой არაფრის გემო მაგას არ აქვს. ნუ ერთი გაგაკეთეთ რა დარჩა ჩვენი. ერთი. ორი. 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 ორი.